ვინც საქართველოს და აფხაზეთის ისტორია იცის, მისთვის შეუძლებელია მათი განცალკევების თუნდაც უბრალოდ წარმოდგენა. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამფუძნებელი კრების წევრის 1921 წლებში აფხაზეთის სახალხო საბჭოს თავმჯდომარის დიმიტრი არზაყან ემუხვარის ეს ცნობილი სიტყვები ამშვენებს კომპოზიციას, რომელიც მისივე სახელობის ქუჩის დასაწყისში განთავსდა. Мемориалური კომპოზიცია აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ინიციატივით და თბილისის მერიისა და საკრებულოს მხარდაჭერით დაიდგა. მონუმენტი საზეიმო ვითარებაში გახსნეს დედაქალაქის მერმა დავით ნარმანიამ, თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ გიორგი ალიბეგაშვილმა, აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელმა ვახტანგ ყოლბაიამ და საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთავ ტოლოსა და განსახლების მინისტრის მოადგილემ გოგი ფაცაციამ. არზაყან ემხვარი იყო შესანიშნავი დამსახურების ადამიანი, პატრიოტი ადამიანი, ადამიანი, რომელმაც დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში თავისებური დიდი კვალი დატოვა, დიდი საქმე გააკეთა აფხაზეთში და სწორედ ამიტომ დღეს სიმბოლურად ამ ადგილას, ამ ქუჩას ეწოდა მისი სახელობის ქუჩა და გაიხსნა მისი სახელობის მონუმენტი, რაც არის სიმბოლო ქართველი და აფხაზი ადამიანების ურთიერთობისა, რაც არის სიმბოლო იმისა, რომ ესეთი გმირი ადამიანები ყოველთვის უნდა გავიხსენოთ და მოვიგონოთ. არზაყან ემუხვარი, რომელიც არის ერთ-ერთი ის პიროვნება, რომელიც მონაწილეობდა საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოსათვის ბრძოლაში და მან თავისი ხელმოწერა დატოვა იმ დამოუკიდებლობის აქტზე, რომელთაც ჩვენ ვამაყობთ. ამიტომ, როგორც დღეს ითქვა, ცოტა დაგვიანებული კი არის, მაგრამ არის სამართლიანობა აღდგენილი და მადლობა ყველას იმათ, ვინც ამ გადაწყვეტილებაში მონაწილეობა მიიღო. ღირსშესანიშნავი დღე არის, თბილისში გაიხსნა არზაყან დიმიტრი ემხვარის, ასე ვთქვათ, კომპოზიცია. ქუჩას ეწოდა მისი სახელი. ეს არის ქართულ-აფხაზური კულტურული ურთიერთობების ძალიან დიდი ნიშანსვეტი და ამავე დროს შეხსენება იმისა, რომ ქართველი და აფხაზი ხალხი ერთი ოჯახის, ერთი კულტურის შვილები არიან. დიმიტრი არზაყან ემუხვარის სახელი ვაშლიჯვრის დასახლებაში მდებარე ქუჩას მისი დაბადებიდან 135 წლის იუბილის აღსანიშნავად დაერქვა. საზეიმო ცერემონიალზე არაერთხელ აღინიშნა არზაყან ემუხვარის ღვაწლის შესახებ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. მონუმენტს ქართველი და აფხაზი ხალხის ურთიერთობის სიმბოლო უწოდეს. ურთიერთობის ეს არის სიმბოლო ჩვენი თანამშრომლობისა. ღონისძიებას ესწრებოდნენ აფხაზეთის ხელისუფლების წარმომადგენლები, არზაყან ემუხვარის შთამომავლები და დევნილი საზოგადოება. შესრულდა ქართულ-აფხაზური სიმღერები. კომპოზიციის ავტორია აფხაზეთიდან დევნილი სოხუმელი მოქანდაკე და მხატვარი ზურაბ კოკაია. მას ჰქონდა ფსევდონიმი კაციკლდე. ეს ქვა არის შექმნილი ხელოვნურად, ეს არის ნაძერწი, ეს არის კლდის ნატეხი, მაგრამ ფერში მინდა გითხრათ, რომ ბზიფის ხეობის ქვას გავს. რაც შეეხება იმ კუფს, ეს არის ცხოვრების პირველი ნაწილი, ეს არის ცხოვრების მეორე ნაწილი, აი ეს არის გაკეთებული საქმე. ეს არის დასრულებული კუბის ნაწილი, მაგრამ აი აქ არის დაუსრულებელი იქაც. ეს ნიშნავს იმას, რომ მან დაგვიტოვა ჩვენ შთამომავლის გასაკეთებელი აფხაზ და ქართველ ხალხთა შორის ურთიერთობაში. დიდ მადლობას უხდი ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ პროექტის განხორციელებაში, იმიტომ არზაყან ემუხვარს დიდი წვლილი მიუძღვის ქართულ-აფხაზურ ურთიერთობების განმტკიცებაში, დარჩა ერთ-ერთ კეთილშობილ რაინდად და როგორც ვთქვით, არის თარაშ ემუხვარი, არის არზაყან ემუხვარის პროტოტიპი და მე ვამაყობ, რომ ისი შთამომავალი ვარ. ისულ ამბობ და მე იმ გვარისა ვარ, ვისაც უკან დახევარჩვევია.